ფორმატში ახალი სამსესიო ჩარპეტაძესთან ერთად გამარჯობა. საქართველოს პარლამენტმა სასესიო ფორმატში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა პირველი მოსმენით დაიწყო. ქრისტიან დემოკრატების ინიციატივის მიხედვით ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეს მხოლოდ 3 წლის განმავლობაში ექნება ქართულ პოლიტიკაში ჩართვის შესაძლებლობა. დღევანდელი პლენარული სხდომა დეპუტატების ცხარე განცხადებებით დაიხსნა. რასაც ამათობდნენ პარლამენტში პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა. მოგესალმებით, სოფო. დღეს საკანონმდებლო ორგანოში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა გაიმართა და იგი დღის მეორე ნახევარშიც გაგრძელდება. უკვე ცნობილია, რომ ქრისტიან დემოკრატების ამ ინიციატივას მხარს დაუჭერენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, ასე რომ დღეს ამ ცვლილებებს, საკონსტიტუციო ცვლილებებს პირველი მოსმენით სავარაუდოდ დაამტკიცებენ და უკვე დარჩენილი იქნება მეორე და მესამე საბოლოო მოსმენა. ეს არჩევნები უბრალოდ ვერ ჩატარდებოდა, რომ არა ეს საკონსტიტუციო ცვლილება, რადგანაც პრეზიდენტი სააკაშვილი შეჯდა ვირზე, არ ჩამოდის იქიდან, არ აინჭებს მოქალაქეობას, ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთ ყველაზე ანგარიშ გასაწევი პოლიტიკური ძალის ლიდერს, ამ შემთხვევაში ივანიშვილს. შესაბამისად, ჩვენი სურვილი იყო, რომ პრეზიდენტის ეს დისკრეციული უფლება რამდენადაც შეგვეზღუდა, მათ შორის ამ ტიპის ინიციატივა. შექმნილი იყო არაორდინალური ვითარება ერთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, მას არ ქონდა მოქალაქეობა, მაგრამ არსებობს საზოგადოებრივი ინტერესი, რომ ეს ადამიანი იყოს ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში. სწორედ ამ მიზნით ჩვენ დაუჭერთ ხარ საკონსტიტუციო ცვლილებებს. დღევანდელი საპარლამენტო სხდომა ცხარე დებატების ფონზე წარიმართა. დღეს რეგლამენტის თანახმად დეპუტატებმა განცხადებებით დაიწყეს და გახსნეს დღევანდელი სხდომა. ძირითადად აქტიურობდა მიკროფონთან ოპოზიცია, ხელისუფლების და მართველი გუნდის წარმომადგენლები კი მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციის პასუხებით შემოიფარგლა. როცა საუბრობდი ჩვენ ამ დარბაზში, რომ კატასტროფული მდგომარეობა არის სახელმწიფოების სისტემაში შექმნილი, რომ უმძიმეს მდგომარეობაში არიან ავადმყოფი პატიმრები, თქვენ ყველაფერი ეს გვერდზე გადადეთ და დობა გამოუცხადეთ მინისტრს. და ამის შემდეგ კიდევ 3 პატიმარი გარდაიცვალა. ისაც, რასაც ფაშისტები და კომუნისტები აკეთებდნენ სხვადასხვა სახელმწიფოებში, ამხობდნენ ხელისუფლებას, ინაწილებდნენ ტერიტორიებს, ეს ვერ მოხერხდა მხოლოდ ერთადერთ სახელმწიფო საქართველოსთან მიმართებაში. ამიტომ გასაკვირი არ არის რეფორმების მსხვერპლს, გაიშნიკ ცაგარეიშვილს, რომ ეს პერიოდი არ უკვირს და უკანატურებს ამ სიტუაციის დაბრუნებას. სრულიად სამართლინო პრეზიდენტისთვის შეუფერებელი უტაქტო განცხადება გააკეთა. და რაც უღირს მას აფხაზეთი, მე ახლა არ ვიცი ამას, ახლა ამის გამეორება რა თქმა უნდა შეუძლებელია, იმიტომ რომ პრეზიდენტი არსებს საკუთარ საზოგადოებას თავისთავად პატის, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვერიდებით საზოგადოების შეურაცხყოფას, მაგრამ ეს იყო დამცირება და შეურაცხყოფა ყველა დევნილის. მე ეჭება ბატონი ჯონდის მიერ გაკეთებული ინტერპრეტაცია პრეზიდენტის გამოსვლისა, სადმე რაღაცას თქო კოლექტიური მოლაპარაკების შედეგი იყოს, ეს მხოლოდ მის გონებაში უნდა დაბადებულიყო ასეთი რამ. ან შეიძლება მხოლოდ მას კონდეს წარმოდგენილი, რომ სხეულის ნაწილების გარეშე ცხოვრება შესაძლებელია მერე. პლენარულ სხდომაზე ამ წუთებში შესვენება გამოცხადებული, სხდომა 4 საათისთვის გაგრძელდება. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, როგორ განვითარდება პარლამენტში მოვლენები დღის ბოლომდე, ამას მომდევნო გამოშვებებიდან შეიტყობთ. მსოფლიოში ფაშიზმზე გამარჯვების 77 წლისთავს აღნიშნავენ. სარდარო საქმეთა სამინისტროსა და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა დღეს ვაჭის პარკში ომში დაღუპულთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. სარდარო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოს ვაშაკიძემ ვეტერანების 9 წლიდან თავდადება აღნიშნა და მათ მადლობა გადაუხადა. დღეს ჩვენ ვიხსენებთ ყველა იმ საქართველოს შვილს, ვინ თავის შეწირა ამ დიდ გამარჯვებას და ულოცავთ ამ დღესასწაულს მთელს ჩვენს მოსახლეობას. I think it for me it's an important reminder. ეს ის დღეა, როდესაც ჩვენ პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც გაიღეს ესოდენ მნიშვნელოვანი მსხვერპლი. ისინი ჩვენი მოქალაქეები იყვნენ. წელს ფაშიზმზე გამარჯვების 77 წელი აღინიშნება. დღეს საქართველოს საგარეო უწყებამ საგანგებო განცხადება გაავრცელა. ტექსტში წერია, რომ მეორე მსოფლიო ომის ტრაგიკულმა მოვლენებმა მსოფლიოს ხალხებს დაანახა ახალი საერთაშორისო სამართლის სისტემის შექმნის აუცილებლობა, რომელიც თავიდანვე გამორიცხავდა მსგავსი გლობალური კატაკლიზმების გამეორებას და დედამიწაზე სტაბილურობისა და მშვიდობის გარანტი გახდებოდა. ქართულ ხალხს შეუძლია სამართლიანად იამაყოს თავისი მეომრებით, რომლებიც მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ამ საყოველთაო საქმეში, წერია განცხადებაში.
რუსეთის ფედერაციის ახლადარჩეულმა პრეზიდენტმა საქართველოს მოქალაქეებს ფაშიზმზე გამარჯვების 67 წლისთავი მიულოცა. რუსული სააგენტოები იტყობინებიან, რომ იმ ქვეყნებს შორის, სადაც პუტინისგან მიულოცა მიიღეს, საქართველო ერთადერთი გამონაკლისია, რადგან პრეზიდენტი დღევანდელ დღეს არა ქვეყნის ხელისუფლებას, არამედ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს ულოცავს. რამდენი დროც არ უნდა გავიდეს, 9 მაისის სამუდამო დარჩება საერთო სიამაყისა და ხსოვნის დღედ. ქართველი და რუსი ერებისთვის, წერია მისალოც წერტში. მიულოცაში რუსეთის პრეზიდენტი ადრესატებთან თანამშრომლობის განვითარების იმედს გამოთქვამს. კრემლის პრესსამსახურის ინფორმაციით, პუტინისგან მიულოცა მიიღეს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დეფაქტო ლიდერებმაც. კრემლის მიერ გავრცელებულ მიულოცას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოეხმაურა. პუტინის მიულოცას ოფიციალური თბილისი შეურაცხყოფად მიიჩნევს. კუნძულ უტოიაზე ანდერს ბრეივიკის მიერ მოკლული თამთა ლიპარტელიანის მამა ნორვეგიაში ტერორისტის სასამართლო პროცესზე დასასწრებად დღეს დაემგზავრება. ავთანდილ ლიპარტელიანს პროცესზე დაკითხავენ. ქართველი გოგონას მამა ბრეივიკისთვის სამუდამო პატიმრობის მისჯას ითხოვს. ანდერს ბრეივიკის სასამართლო პროცესი 10 მაისს გაგრძელდება. გასულ ზაფხულს ნორვეგიაში, ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე ბრეივიკის მიერ განხორციელებული ტერაქტების შედეგად 67 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ქართველი გოგონა თამთა ლიპარტელიანი. სასამართლო პროცესზე მე მგონი დავასწრებენ და სიყვას მათქმევიებენ. ჩვენ დახმებული ვარ ადვოკატთან. საჯეს მოითხო მე უმაღლეს, რაც არსებობს ტერორისტის მიმართ, მაგრამ იქ როგორ მიიღებენ ამ ჩემს მოთხოვნას, მაგე აღარ ვიცი. ვისაც არაფერი არ, არავინ არ დაუკვია და არ სიმწარე არ გამოსდია, იმისთვის იოლია თქვას, რომ ის შეურაცხადია, მაგრამ ჩემთვის ეს არა შეურაცხადი არ არის, ის ტერორისტი არის. პროკურატურამ 2010 წელს ტერაქტების ორგანიზებაში ბრალდებულ ძმებ არქანიებთან საპროცესო შეთანხმება გააფორმა. ადვოკატების განცხადებით, ახლა უკვე სასამართლოზეა დამოკიდებული და ამტკიცებს თუ არა ამ საპროცესო შეთანხმებას. სავარაუდოდ, არქანიების საქმე სხვა დანარჩენი ხუთი ადვოკატის საქმეს ცალკე გამოეყოფა და საპროცესო შეთანხმების საფუძველზე როდერძი არქანიას 1 წელი და 7 თვე როლი და არქანიას კი 22 წელი შეეფარდება. დანარჩენი ხუთი ბრალდებული საქმე კი დღეს საქალაქო სასამართლოში ჩაიშალა. ჩანიშნულ პროცესზე პროკურორის დარგვიანების გამო ადვოკატებმა სასამართლოში შენობა პროტესტის ნიშნად დატოვეს. მომდენო სხდომა 10 მაისს გაიმართება. სასამართლოს სხდომა დანიშნულებო 11 საათზე, ახლა უკვე 12-ზე მეტია, ჩვენ 12 საათამდე დაველოდეთ ადვოკატები და არავინ შეგვატყობინა მიზეზი, თუ რატო არიწყებოდა სხდომა, პროკურორიც არ ჩანდა, არ ჩანდნენ არქანეების ადვოკატები და როგორც ჩანს, მიმდინარეობს ამ თვეებშიც მოლაპარაკება მათთან. პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ოფიციალურად დარეგისტრირდა. კოალიცია იუსტიციის სამინისტროს რეგისტრაციის მოთხოვნით 27 აპრილს მიმართა. იუსტიციის სამინისტროს როგორც წესი საკითხი ერთი თვის ვადაში უნდა გადაეწყვიტა. ქართულმა ოცნებამ პარტიის ოფიციალურად დარეგისტრირების მოწმობა 10 დღეში მიიღო. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დღეიდან ლეგიტიმურად განაგრძობს საქმიანობას. ჩვენ დღეს ჩაგვბარდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ბრძანება, ხელსაწერს მინისტრის მოადგილე ბატონი დიმიტრი ზაგნიძე და გადმოგვეცა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების რეგისტრაციის მოწმობა ნომერი 220, რომელიც ადასტურებს, რომ 7 მაისს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო დარეგისტრირდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ. ბიძინა ივანიშვილი სამოქალაქო რეესტრის სააგენტოსა და პრეზიდენტის წინააღმდეგ. ივანიშვილის ადვოკატებმა საქალაქო სასამართლოში სარჩელი შეიტანეს. ალექსანდრე ბარამიძისა და შალვა თადუმაძის განცხადებით, მოქალაქეთა რეესტრის დასმა წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს მოქალაქეობის შესახებ კანონის დებულებასთან. ადვოკატები ამბობენ, რომ პრეზიდენტმა თავისი უმოქმედობით ორგანული კანონის მოთხოვნა უხეშად დაარღვია. სასამართლო გადაწყვეტილება 2 თვის ვადაში უნდა გამოიტანოს. ჩვენ მიუმართეთ სასამართლოს 2 მაისის მდგომარეობით შევიტანეთ სარჩელი იმასთან დაკავშირებით, რომ იუსტიციის სამინისტროს მიერ გამოცემული უკანონო დასკვნა, რომელიც გამოსცა პირმა, რომელსაც პირდაპირი ინტერესი აქვს, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში ერთ სასამართლო პროცესზე დაობს, მეორე შემთხვევაში განიხილავს ამ პირის მოქალაქეობის საკითხს. დაარღვია როგორც ვადები, დაარღვია ასევე საკანონმდებლო მოთხოვნები, შესაბამისად აღნიშნული დასკვნა მიგვაჩნია, რომ დაუსაბუთებელი და უკანონოა და უნდა გაუქმდეს. გარდა ამისა, პრეზიდენტს ჰქონდა ვალდებულება, მიუხედავად იმისა, დასკვნა როგორი იქნებოდა, კანონის შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო და ამ მიმართულებითაც ჩვენ პრეზიდენტის წინააღმდეგაც შევიტანეთ
სარჩელი. საბოლოო ჯამში პრეზიდენტი ღებულობს გადაწყვეტილებას. თანაც კანონი პირდაპირ უთითებს, რომ თუ გადაწყვეტილება იქნება დადებითი, მაშინ პრეზიდენტი გამოსცემს ბრძანებულებას, თუ იქნება უარყოფითი, მაშინ გამოსცემს განკარგულებას. მაშინადამე მოცემულ შემთხვევაში პრეზიდენტი ვალდებული იყო აღნიშნული ორგანული კანონიდან გამომდინარე რაღაც გადაწყვეტილება მიეღო. გასიარული გამცამლიძის გარდაცვალებიდან 4 წელი სრულდება. გამცამლიძე პატრულის ტყვია სამსხვერპლო. გარდაცვლილის ახლობლები, მეგობრები და ოჯახის წევრები მის საფლავზე შეიდრიბნენ. ამ წუთებში კი მეტრო რუსთაველთან მისი გარდაცვალების ადგილზე დაღუპულის ხსოვნისადმი მიძღვნილი აქცია მიმდინარეობს. ურცხვათ აცხადებენ, რომ 4 წელი არავინ გარდაცვლილა პოლიციელის ხელით. ასე საჯარო და სახალხო თამდენ ტყუილის თქმას უკვე არ ვიცი როგორ იდან საზოგადოება. ჩემი შვილის გარდაცვალების შემდეგ კიდევ იყო რამდენიმე შემთხვევა და მინდა ეს საზოგადოება მიცოდეს და ყველას მოუწოდებ, ძალიან ფრთხილად იყვნენ. დღევანდელ დღეს კიდევ ერთ ლამას ქართველს, სამი შვილის მამას წაართვეს სიცოცხლე, ისევ ხელისუფლების სანაკებო, მერაბიშვილის სანაკებო და წარმატებულმა პროექტმა, როგორც თვითონ ეძახიან პატრულმა, უდანაშაულოდ აბსოლუტურად, ისევე როგორც ჩემ შვილს. მაისის თვეში უამრავი მსხვერპლი აქვთ. დაღუპული პოლიციელები არ გახსენებიათ და ყაჩაღებს ძერლებს უძრამენ. ეს სრულისყოფამ პრეზიდენტმა გორში პოლიციის აღლომზე სიტყვის გამოსვლისას გამოთქვა. სარკაშვილი სავარაუდოდ 6 წლის წინ თბილისში კორტებთან ჩატარებული სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი ვაზარდაშვილის გახსნელ მემორიალურ დაფას გულისხმობდა. სარკაშვილის ამ სიტყვებს გამოხმაურებები უკვე მოჰყვა პოლიტიკოსთა ნაწილი პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევაზე საუბრობს. აი ზუსტად იმ დაფის გამო მეტყობა. 6 წლის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრო სპეცოპერაციის დროს კორტებთან დაღუპული ზურაბ ვაზაგაშვილის მამა პოლიციის დღეს პრეზიდენტის გორში სიტყვით გამოსვლას პასუხობს. იური ვაზაგაშვილს მიაჩნია, რომ ბანდიტების ძეგლებში პრეზიდენტის სპეცოპერაციის ადგილას არსებულ მემორიალურ დაფას გულისხმობდა. პირდაპირ არის ჩემ ოჯახის მიმართ და ზურას მემორიალურ დაფაზე. ამის გულიზე არის დანგრეული კორტები. ეს მესამედ გააკეთა უკვე ეს განცხადება. 6 მაისს გორში პოლიციის აღლუმზე სიტყვით გამოსვლისას მიხეილ სააკაშვილმა ხაზი გაუსვა პოლიციის მაღალ რეიტინგს და ის პოლიტიკოსები გაკიცხა, რომლებიც ყაჩაღებს ძეგლებს უდგავენ და კრიმინალებთან ბრძოლაში დაღუპულ პოლიციელებს არ ახსენებენ. ხელად დახსენებიათ კრიმინალთან ბრძოლაში დაღუპული პოლიციელები და ძეგლებს უდგავენ მათთან შეტაკებაში დაღუპულ ყაჩაღებს. ის და ფაიდგევა იქ თან იუსტიციის სამინისტროს წინ, რომ იცოდნენ, რომ მიშას საკანონმდებლო აგრო როგორ მუშაობდა და რა შეადიოდა. ის და ფაიდგება იქ. ოპოზიციის ნაწილი კი პრეზიდენტს უდანაშაულობის პრეზუმფციისა და კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებს. დღესაც სასამართლოს არ დაუმტკიცებია მათი დანაშაული. შესაბამისად ისინი არიან უდანაშაულონი და პრეზიდენტის მხრიდან ასეთი განცხადებები არის კანონთან უბრალოდ კონსტიტუციის დარღვევა პირდაპირ. პრეზიდენტის სიტყვებში უჩვეულოსა და უკანონოს ვერაფერს ხედავს საპარლამენტო უმრავლესობა. ამ შემთხვევაში არის რაღაცნაირად ზოგჯერ რაღაცა გარკვეულ პიროვნებებთან დაკავშირებით, ხაზულად არ მახსოვს რა კონსტიტუცია იყო, ძეგლის დადგმა თუ რაღაცნაირად ალბათ ყაჩაღების კარგი ესე ვთქვათ კონტექსტში და ხსოვნა და ყველაფერი და ეს ალბათ როგორც უსამართლობის მაგალითი ამდენად იყო გამოხატული პრეზიდენტის მხრიდან. 2006 წლის 2 მაისს კრიმინალური პოლიციის სპეცოპერაციას ზურაბ ვაზაგაშვილისა და ალექსანდრე ხუბულოვის სიცოცხლე შეეწირა. სპეცოპერაცია, რომელსაც კორტების ტრაგედია შეარქვეს, ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე გახმაურებულ საქმედ იქცა. ყოფილი კორტების ადგილას დღეს იუსტიციის სახლი შენდება. ლეიბორისტები ხელისუფლებას პარტიის ლიდერის მიმართ რეპრესიების გატარებაში ადანაშაულებენ. პარტიის პოლიტიკური მდივნის გიორგი გუგავას განცხადებით, საზღვრის დაცვის პოლიციამ შალვა ნათელაშვილის შავსიაში შეიყვანა. როგორც გუგავა ერწმუნება, ვიზიტებიდან დაბრუნებისას ნათელაშვილი არაერთხელ დაჩხრიკეს. ეს არის გამოკვეთილი დევნის ფორმა, ეს არის თავისუფლების აკვეთის ფორმა და ეს ხდება პარტიის ლიდერის მიმართ, ოპოზიციური პარტიის ლიდერის მიმართ, ამავე დროს ის არის პარლამენტის წევრი, რის განხორციელების უფლებაც არ გააჩნიათ. ამიტომ მოვითხოვთ, რის საფუძველზეა გაცემული ეს საიდუმლო ბრძანება, რატოა სპეციალურ ცირკულარში ჩასმული ეგრეთ წოდებულ შავ სიაში გამოაქვეყნონ ეს მასალები.
თავისუფალ ასოციაციათა კავშირის ოფისში ალტერნატიული პროფკავშირი სოლიდარობა 2 დაფუძნდა. პროფესიულ საინიციატივო ჯგუფის ხდომას 14 დამოუკიდებელი პროფესიული ასოციაციის წარმომადგენელი ესწრებოდა. საქართველოს თავისუფალი პროფკავშირების დამფუძნებელთა განცხადებით არსებული პროფკავშირი უმოქმედოა და მოსამსახურეთა უფლებებს არ იცავს. ჩვენ გადავწყვიტეთ ზუსტად, რომ ეს ჩვენი ძალები ახლა გავაერთიანოთ სოლიდარულად და ერთად დავიცვათ თითეული ჩვენი ადამიანის პროფესიული უფლება, პროფესიული ინტერესი და ღირსება. არსებული პროფკავშირი არის უმოქმედო, არ არის დაცული დასაქმებელთა უფლებები და ამის გამო ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შექმნა დამოუკიდებელი თავისუფალი პროფკავშირი სოლიდარობა 2. მე როგორც მუშათა კავშირის ხელმძღვანელი, მე რა თქმა უნდა ჩემი ორგანიზაცია უერთდება ამ პროფკავშირს, თავისუფალ პროფკავშირს და ვთვლი დღეს უმუშევრობის ძალიან დიდი დონე, იმიტომაც არის ამ ქვეყანაში, რომ არ არის დაცული დასაქმებული ადამიანის უფლებები და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი თავისუფალი პროფკავშირი აი ამ დასაქმებული ადამიანის უფლებებს დაიცავს. ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემებისა და ზოგადი მიმართულებების შესახებ საქართველოს განვითარების კვლევითმა ინსტიტუტმა ერთდროულად სამი კვლევა წარმოადგინა. ეკონომისტების პრეზენტაცია ქვეყანაში არსებული გაუმართავი ეკონომიკური სტრატეგიის, ფისკალური პოლიტიკის, საჯარო ფინანსების მართვის პრობლემებისა და სტატისტიკური აღრიცხვის სისუსტის თემებს მოიცავდა. კვლევის ავტორების მტკიცებით ხელისუფლების მიერ დეკლარირებული მაჩვენებლები რეალურ ეკონომიკურ ვითარებასთან დისბალანსში იმყოფება და მოკლე პერიოდში ეფექტურად გადაჭრა საჭიროებს. კვლევითი ინსტიტუტის პრეზენტაციას ხელისუფლებიდან არავინესრებოდა. მეხანძრეობით ეკონომიკა არასოდეს არ გამოსწორებულა და ასეთი არეულდარეული პოლიტიკით, ხან ლიბერტარიანიზმით და ხან სოციალიზმით, პრაქტიკულად ჩვენ ღებულობთ შემაჯამებელ ნულოვან ეფექტს და თუ არ შეიცვლება ასეთი მიდგომა, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით დაწევის რეჟიმში. ჩვენ გვაქვს უფრო სიღრმისეული კვლევა წარმოდგენილი, ანუ ბოლო წლების კვლევებზე და გამოსტილებაზე დაყრდნობით რა მდგომარეობაა და გვაქვს გარკვეული რეკომენდაციები მოკლე და საშუალოვადი ამ პერიოდში რა უნდა მოწესრიგდეს და როგორ უნდა მოწესრიგდეს, რათა უკეთესი საბიუჯეტო სისტემა მივიღოთ ქვეყანაში. რეგიონებში სტიქია სელიან, აღმოსავლეთ საქართველოს მდინარეებში საშიშ ნიშნულამდე წყლის დონე დღეს მიაღწევს. სამი დღის განმავლობაში აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში, ასევე თბილისში ძლიერი წვიმა მოსალოდნელი. სპეციალისტების განცხადებით ნალექი დღეს კიდევ უფრო გაძლიერდება, თუმცა სინოპტიკოსები განსაკუთრებულ შემთხვევებს არ ელოდებიან. 10 მაისიდან ქვეყნის ტერიტორიაზე გამოიდარებს. ამ საღამოს ჩვენ ველოდებით განახლებას ან წვიმების, ანუ აღმოსავლეთ საქართველოში ისევ ყველგან იწვიმებს და ზოგან შესაძლებელია ძლიერათაც. არსებობდა საშიშროება წყალმოვარდნების პატარა მდინარეების მშრალ ხევებში და უფრო ალაზნის მარცხენა შენაკადებზე. მაგრამ საპანიკო არაფერი არ არის, არ არსებობს პანიკის საფუძველი. საქართველოში მიწისქვეშა ბიძგები 40-ჯერ განმეორდა. ბოლო რყევა დღეს 8 საათსა და 31 წუთზე დაფიქსირდა. წუხანდელი ღამის განმავლობაში განმეორებული რყევები სიმძლავრე დაბალი იყო. მათ შორის ყველაზე ძლიერმა 3.1 მაგნიტუდა შეადგინა. სეისმოლოგების განცხადებით საშიშროების საფუძველი არ არსებობს. ყველა მიწისქვეშა ბიძგის ეპიცენტრი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ზაქათალას რაიონში იყო. საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე ძლიერი მიწისძვრა გუშინ 8 საათსა და 40 წუთზე მოხდა. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 5.7 მაგნიტუდა შეადგინა. ეთერშია ახალი სამზე. ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ მოსკოვში აქციები გრძელდება. გვიან ღამით გამართული სახალხო სეირნობის დროს სამართალდამცველებმა ოპოზიციის ლიდერები დააკავეს. აქციის წინააღმდეგ დასუფთავების სამსახურმა წყლის ჭავლი გამოიყენა. ოპოზიციის ლიდერები სერგეი უდალცოვი და ალექსეი ნავალნი კიდევ ერთხელ რამდენიმე საათით დააკავეს. დაპატიმრებამდე მოსკოვის ცენტრში ოპოზიციის რამდენიმე ასეულმა მხარდამჭერმა ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია მოაწყო. ხალხი გაერთიანებულია. ყველას დავანახეთ, რომ ეს ქალაქი ჩვენია, არა მარტო დღისით, არამედ ღამითაც. ჩვენ თეთრი ლენტებით გამოვხატავთ პროტესტს და თანადგომას უცხადებთ მათ, ვინც დაიჭირეს. აქცია რუსეთის დედაქალაქში მთელი ღამე გაგრძელდა. ძველ მოედანზე შეკრებილი მომიტინგეების დაშლა დასუფთავების სამსახურმა წყლის ჭავლის გამოყენებით უშედეგოდ სცადა. Мы здесь не организуем какой-то карვების გაშლას არ ვაპირებთ, აქ მხოლოდ ვსეირნობთ. ჩვენ გავაფართოვებთ ამ აქციას და იმედი გვაქვს, უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთდება. პოლიცია თუ ძალას გამოიყენებს, წინააღმდეგობას არ გავუწევთ და სხვა ადგილას გადავინაცვლებთ.
Пикров ситуация ჩვენ სასარგებლო შეიცვალა და არამთავრობის რეპრესიების დაკავების და ცემის მიუხედავად ხალხი მაინც კუჩაშია. მსგავსი შემთხვევა ადრე არ ხდებოდა, ჩვენ ახალი ტაქტიკა გვაქვს. კუჩაში დგომას და სეირნობას მანამდე ვაპირებთ, სანამ თავრობას არ დავამარცხებთ. Сапротесто მოძრაობა მოსკოვში დილიდან განახლდა. Путинის მოწინააღმდეგეებმა სხდომარი აქცია გამართეს და ქალაქის ცენტრში საძილე ტომრები გაშალეს. Რამდენიმე საათში რუსეთის სახელმწიფო სათათბიროში პლენარულ სხდომაზე პრემიერ-მინისტრის პოსტზე დიმიტრი მედვედევის კანდიდატურას განიხილავენ. Რუსეთის ახლად დანიშნული პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი დეპუტატებს მთავრობის მეთაურობის კანდიდატს თავად წარუდგენს. როგორც მოსალოდნელია, კანონმდებლების უმრავლესობა დიმიტრი მედვედევის პრემიერ-მინისტრად დანიშნვას მხარს დაუჭერს. მედვედევის კანდიდატურის დასამტკიცებლად ხმების 50%-ის საკმარისი იქნება. დიმიტრი მედვედევი ვლადიმერ პუტინს არა მხოლოდ პრემიერ-მინისტრის, ეძინა რუსეთის ლიდერის თანამდებობაზე ჩაანაცვლებს. Შეერთებული შტატების სადაზვერო სამსახურმა ალ-კაიდას მიერ თვითფრინავის აფეთქების გეგმა ჩაშალა ტერორისტის მოწყობას ტერორისტული ორგანიზაციის იემენის მფრთად ეგმავდა. ფედერალური საგამოძიებო ბიუროს წარმომადგენლებმა უცხოელ კოლეგებთან ერთად თვითნაკეთ ასაფეთქებელ მოწყობილობას მიაკვლიეს, რომელიც სავარაუდოდ თვითმკვლელ ტერორისტ თვითფრინავში უნდა ემოქმედებინა. მოწყობილობას ამჟამად ექსპერტიზა უტარდება. გამოძიების წინასწარი ინფორმაციის თანახმად, ხელნაკეთი ბომბი იმ ასაფეთქებელ მოწყობილობას დევს, რომლის მეშვეობითაც 2009 წელს ნიგერიელი ტერორისტი ტერორისტის მოწყობას გეკმავდა. ისრაელში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები აღარ ჩატარდება. მართველმა პარტიამ ლიკუდმა და ოპოზიციურმა პარტია კადიმემ ნაციონალური ერთობის მთავრობის ფორმირების შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. მხარეებს შორის შეთანხმება პარლამენტის სხდომის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე შედგა. კნესეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ამ წლის 4 სექტემბერს ჩატარებაზე უნდა ეყარათ კენჭი. ისრაელის პრემიერ-მინისტრი ვადამდელი არჩევნების ჩატარების ინიციატივით სწორედ პარტიებს შორის არსებული უთანხმოების გამო გამოდიოდა. ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის მუზეუმში საქველმოქმედო გალა საღამო გაიმართა, რომელიც ცნობილი იტალიელი დიზაინერების მუჩა პრადასა და ელზა სტიაპარელის ახალი ერთობლივი გამოფენის გახსნას მიეძღვნა. ღონისძიებიდან შემოსული თანხა მუზეუმის ხელოვნების კოსტიუმის ინსტიტუტს გადაეცემა. გალა საღამოს მოდის ინდუსტრიის, შოუ-ბიზნესის, სპორტისა და ჰოლივუდის ცნობილი სახეები იზრდებოდნენ. წითელ ხალიჩაზე ნამდვილი ვარსკვლავცვენა მოეწყო, მედიის ყურადღების ცენტრში კი ცნობილი ადამიანების ჩაცმულობა მოექცა. თავისი პომპეზურობის გამო გალა საღამოს მოდის ოსკარებსაც კი უწოდებენ. ჯიმ სტარკის მასტერკლასები თბილისში ცნობილმა ამერიკელმა რეჟისორმა, სცენარისტმა და კინოპროდიუსერმა დღეს დილით მასტერკლასი თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს ჩაუტარა. ვირჩობი საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალის ფარგლებში მოაწყო, რომლის ჟიურის თავმჯდომარედაც ჯიმ სტარკი აირჩიეს. კინოფესტივალი ამირანი გუშინ დაიხსნა და 5 დღე გაგრძელდება. საკონკურსო ფილმების ჩვენება დღეიდან დაიწყება. პარალელურად მოაწყობა სხვადასხვა სახის ვირჩობი და მასტერკლასი, რომლებშიც ჟიურის წევრები უშუალოდ იქნებიან ჩართული. ამერიკის საელჩო მოხარულია, რომ მოახერხა ცნობილი ამერიკელი პროდიუსერის, რეჟისორისა და სცენარისტის ჯიმ სტარკის ჩამოყვანა საქართველოში. ჯიმ სტარკი ადრეც იმყოფებოდა თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე. მასტერკლასები არის უზომოდ საინტერესო. მე პირველად არ ვარ ამ მასტერკლასზე, წინაზეც იყო ჩამოსული, რომელსაც ჩაატარა პროდიუსინგის მასტერკლასი. ეხლა როგორც თქვა, ჩაატარებს კინოს მხრივ, უფრო კინოსკენ წავა. მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდა ქართველ რეჟისორებს უყვდები. მათ უნდა ვესაუბრო ფილმის წარმოების შესახებ და გავუზიარო ჩემი გამოცდილება. საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალია და იმედი მაქვს, რომ ჩემი რჩევები ქართველ რეჟისორებს მომავალში გამოადგებათ. რაც შეეხება ფესტივალს, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესო ფილმს ვნახავ. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 2 საათზე დაბრუნდებით.